ჩვენ ვაფასებთ წარმოდგენილ კანდიდატურებს, როგორც გაყალბებისკენ გადადგმულ პირველ ნაბიჯს, ლევან თარხნიშვილი, რომელიც გახდა ბოლო ორი წლის მანძილზე ქვეყანაში არსებული დაწყებული პოლიტიკური კრიზისის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. ხარატიშვილი არის ადამიანი, რომელსაც არანაირი შეხება არ ჰქონია არასდროს არჩევნებთან და წარმოდგენილი არის ხელისუფლების სატელიტი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ, ხოლო სიჭინავა არის მაღალი თანამდებობის პირი, საკონსტიტუციო სასამართლოს წევრი. ეს იმ ფონზე, როდესაც სამეულში ვერ მოხვდა და პრეზიდენტის მიერ დაწუნებული იქნა რამოდენიმე მსხვილი სადამკვირვებლო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელთაც გააჩნდათ მრავალწლიანი გამოცდილება, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ არჩევნებზე დამკვირვებლისა. ჩვენი წევრი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არ მიიღებს მონაწილეობას იმ კენჭისყრაში და იმ შეთანხმებაში, რომლითაც აი ამ სამეულიდან უნდა გამოიკვეთოს ერთ-ერთი კანდიდატურა. არავის არჩევნებს არ გავაყალბებინათ ამჯერად, კიდე ერთი გაყალბებული არჩევნები საქართველოში დამთავრდება აუცილებლად აჯანყებით და რევოლუციით.